ძალიან მძიმე იყო თვითონ ჰუმანიტარული პერსპექტივით თუ კი შევხედავთ ამ საკითხს, ძალიან დიდი მსხვერპლი მოყვა ამ კონფლიქტს და რეალურად შეცვალა სამხრეთ კავკასიის როგორც უსაფრთხოების, ასევე ბევრი მიმართულებით ის გამოწვევები, რომელიც არ აკლდა ამ რეგიონს და ამძიმა უფრო მეტად უსაფრთხოების გარემოდა სურათი. რეალურად ახალი მოთამაშეები, როგორც არის ესეთი რეგიონული მოთამაშე, თურქეთი უფრო მეტად ჩაერთო ამ პროცესში, რუსეთის პოზიციები კიდევ უფრო მეტად გაძლიერდა და აზერბაიჯანისა და სამხრეთ შორის სტატუს-კვო შეიცვალა. ამიტომ არ არის საკითხი, არ არის სფერო, სადაც ჩვენ არ გვაქვს ცვლილებები მთიანი ყარაბაღის მეორე ომის შედეგად. რა გავლენას ახდენს ეს სხვა რეგიონის წევრებზე, მათ შორის საქართველოზე, ეს უკვე მსჯელობის და დისკუსიის საგანია და როგორც წესი დღეს რამდენიმე მიმართულებით მიდის ამაზე საუბარი. ერთი, ცვლის თუ არა რამეს საქართველოსთვის გააზრდილი წარმომადგენლობა რუსეთის და თურქეთის და მე თვითონ ცვლის, იმიტომ რომ ეს კიდევ ერთხელ აძლევს დამატებით ბერკეტებს რუსეთის ფედერაციას და ჰქონდეს მეტი კონტროლი სამხრეთ კავკასიაში და აი ამ კონფლიქტის რუკაზე ჰქონდეს ესე თქვა საკუთარი წონა, ასევე თურქეთისთვისაც ბუნებრივია ახალი შესაძლებლობები არის. მეორე ამბავია მაგალითად იგივე სავაჭრო ეკონომიკური მიმართულებით იწება თუ არა საქართველოსთვის აქ რაიმე იმ ახალი კორიდორების გახსნის პერსპექტივა, რომელიც ცესტის შეწყვეტის შეთანხმების შედეგად გაჩნდა, ბუნებრივია ჩვენთვის დამატებით რისკებს ქმნის, ხო? იმიტომ რომ საქართველო მოგეხსენებათ, რომ მისი ერთ-ერთი ეკონომიკური ფუნქციური დატვირთვა არის სატრანზიტო ფუნქცია. თუ კი ამ სატრანზიტო ფუნქციას მას ესეც აერთვება სატრანზიტო ფუნქცია, ეს აისახება მის ეკონომიკაზე და არა მარტო ეკონომიკაზე, მის ზოგადად სტატუსზე, ზონაზე და ფუნქციაზე რეგიონში. ამიტომ ჩვენთვის ეს საკითხიც არის მნიშვნელოვანი. მაგრამ ასევე არის მესამე საკითხი, რომელიც ამ კონფლიქტმა აჩვენა, რომ როგორია საერთაშორისო საზოგადოების რეაგირება და რეაქცია ამ კონფლიქტებზე და თუ კი ადრე ვამბობდით, რომ მაგალითად ომი არის კანონგარეშე ძალის გამოყენებით ტერიტორიული ასე ვთქვათ კონფლიქტების გადაჭრის პერსპექტივა არ არსებობს და შენ არ უნდა გამოიყენო ეს მექანიზმი, რაც მართაც ასეა, ამ კონფლიქტმა ეს ასე ვთქვათ ხედვა შეცვალა გარკვეულწილად. ამიტომ სხვადასხვა რეგიონში, სხვადასხვა ასე ვთქვათ პოლიტიკურ გემოვნების გუნჩიც იგივე მშვიდობიანად კონფლიქტის გადაჭრის პერსპექტივას უფრო ნაკლები მხარდაჭერი ყავს. ეს თავისთავად შედეგს გვაძლევს იმას, რომ უფრო კონფლიქტურს ხდის რეგიონს, უფრო ნაკლებად უბიძგებს მის მოთამაშეებს, რომ გამოსავალი ეძებონ მოლაპარაკებებში, გამოსავალი ეძიონ ისეთ გადაჭრის ფორმატებში, საერთაშორისო ფორმატებში და ძალისმიერი გზით ეცადონ საკუთარი ამოცანების გადაჭრას, რაც არასწორია და რაც იმ თავითვე ისეთი ქვეყნის როგორც საქართველო არის ძალიან ძალიან მძიმე. ეს კონფლიქტი იყო თავიდან ბოლომდე დაგეგმილი და ორგანიზებული რუსეთის მიერ, თუ ამ შემთხვევაში რუსეთმა ისარგებლა შექმნილი ვითარებით? ეს ფორმატი არის სრულიად ასე ვთქვათ რუსული გეგმის ნაწილი, რომელიც ძალიან სახიფათოა, საშიშია და ჩვენთვის ნებისმიერ აი მრავალმხრივ ფორმატში ჩართულობა, რომელიც დაკავშირებულია ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოებასთან, რეგიონის უსაფრთხოებასთან, არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება ეს იყოს ჩვენი დასავლელი პარტნიორების გარეშე. ეს არის ჩემი აზრით საქართველოს ეროვნული ინტერესების უსაფრთხოების ინტერესებიდან გამომდინარე წითელი ხაზი. ჩვენ არ შეიძლება, რომ რაღაცა პირისპირ ჩვენი მოკავშირეების და პარტნიორების გარეშე რაღაც ფორმატებში კონდეს მსჯელობა, დისკუსია და ნაბიჯების გადადგმა, როგორ გადავჭერთ ეს კონფლიქტები. მეორე მხრივ რაღაც ეს თქო პარადოქსულია, ხო? როგორ შეიძლება შენ რაღაცა სხვა რეგი, სხვა ქვეყანაში მიმდინარე კონფლიქტებზე იმსჯელო იმ მოთამაშესთან ერთად
რომელსაც აქვს შენი ტერიტორიის 20% ოკუპირებული. თვითონ არის დესტაბილიზაციის წარო რუსეთი, ანუ სული დიჰოტომია რა. რაღაც კომედიური ჟანრია ჩვეულებრივად. როგორ შეიძლება შენ ისაუბრო დესტაბილიზაციის წყაროსთან იმაზე, თუ როგორ უნდა გამოვიდეთ მაგალითად აი მოსახლეობის გამოწვევებიდან და პრობლემებიდან. ამიტომ ამ ფორმატ ჩემი აზრით მომავალი საქართველოსთვის ყოველ შემთხვევაში არ აქვს, საქართველოს მონაწილეობით მას არ უნდა ჰქონდეს. რაც შეეხება ხე ვინ არის გამარჯვებული და ვინ არის წაგებული, ამ ეს ძალიან შეფასებითია, ხო? შეფასებითია იმგვარად, რომ ნებისმიერი ასეთ ჩართული მხარის პერსპექტივიდან რომ დავინახოთ, ყველა იტყვის, რომ ის გამარჯვებულია. მე ვიტყოდი, რომ ამ რეგიონმა სიკეთე ჩვენს, ასე ვთქვათ, გეოგრაფიულ არეალს არ მისცა. პირიქით, როგორც თავიდან თქვი, დაამძიმა ის გარემო, რომელიც არ იყო მაინდამაინც, ასე ვთქვათ, სახარბიელო და რეალურად უფრო კონფლიქტური გახადა და არა პროგნოზირებადიც. რაც შეეხება მოკლედ ქართული ხელი, ანუ საქართველოს ხელისუფლების განცხადებას იმის შესახებ, რომ ითამაშებს ჩვენი ქვეყანა, ასე ვთქვათ, სამშვიდობოს შემრიგებლის როლს ამ კონფლიქტში. სწორია. თბილისის პოზიცია უნდა იყოს ყოველთვის დაბალანსებული, უნდა იყოს იქეთკენ მიმართული, რომ რომელიმე მხარეს არ გაუჩნდეს იმის განცდა, რომ ჩვენ უკვე ვართ ამ პროცესში მხარე. ამას პროპაგანდა თუნდაც ომის დროს ცდილობდა, რომ ჩვენ გამოვეჩინებ თვითონ რაღაც დაინტერესებულ მხარე. ჩვენ არა ვართ ამ კონფლიქტში დაინტერესებული მხარე, ჩვენი ინტერესი და ამოცან არის ერთადერთი, რომ ჩვენი მოკავშირე მეზობლები ერთმანეთში არ იბრძოდნენ და პირიქით, ანუ ეს რეგიონი იყოს მშვიდობის, სტაბილურობის, ეკონომიკური განვითარების სივრცე და არა ის სივრცე, სადაც ესე თქვა ცალკე აღებული ყველა სახელმწიფო ერთმანეთთან არის დაპირისპირებაში. ამ კონფლიქტმა რეალურად კავკასიაში დაამძიმა ვითარება ბევრი ცვლილების სახით. აი კონკრეტულად საქართველოზე ვთქვათ, აი რას ხედავთ, რა ცვლილ აი ამ ცვლილებებმა რა შეიძლება გამოიწვიოს? ომი არ არის ცალკე აღებული სამხედრო დაპირისპირება. ომი არის ძალიან ასე ვთქვათ, ფართო პროცესი. რაც გულისხმობს იმას, რომ მაგალითად როგორ იქნება თავებს შორის ურთიერთობა, ხო? სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის. თქვენ იცით, რომ სომხეთის და აზერბაიჯანის მათ შორის ახალგაზრდები ხშირად იყრიან თავს საქართველოში, იყრიან იმ კუთხით, რომ ზოგი სწავლობს, ზოგი საკუთარ ეკონომიკურ საქმიანობას ეწევა და ასე შემდეგ. ამიტომ ჩვენ როდესაც საუბრობთ, რომ სამხრეთ კავკასია უნდა განვითარდეს ეკონომიკურად, სოციალურად, პოლიტიკურად, ეს წარმოუდგენელია, როდესაც შენ ასეთი ძიმე, სტრესული და დეპრესიული ფონი გაქვს შენ სამეზობლოში, ხო? ამიტომ ამბობ, რომ არის რაღაცეები, რაც საქართველოსთვის უკვე აშკარად ჩანს, აი რაზეც ვისაუბრეთ გასაწყისში, მაგალითად როგორი იქნება ეკონომიკური ზიანი ყველაფრის, ხო? როგორი იქნება ახალი სამხედრო რბოლა სახელმწიფოებს შორის. მაგრამ არის ისეთი საკითხები, უფრო ღრმა სოციალური, დემოგრაფიული საკითხები, რომელიც ჯერ არ ჩანს, რომელიც საოცხოროდ მე დარწმუნებულიო, რომ იჩენს თავს უახლოეს მომენტში. ანუ ეხა ბუნებრივია, შენ როდესაც სამეზობლო კონფლიქტი გაქვს შენთვის და შენ კიდე ოკუპირებული ტერიტორია გაქვს ქვეყნში, საინვესტიციო გარემო მაინდამაინც გადასარევი არ არის მეტახობით ალბათ. მეორე არის, რომ სამხედრო კუთხით შენს უშუალო სამეზობლოში ომი გქონდა და შენს, ესე ვთქვა, ამის ირიბად, ესე ვთქვა, დამკვირვებელი კი იყავი, მაგრამ შენი უსაფრთხოების გარემო ამან დაამძიმა. ანუ შენ ეხა გიწევს გადაახალისო ყველაფერი, რაც, ესე ვთქვა, მანამდე გქონდა. რა ვიცი, სამხედრო შეიარაღების გეგმიდან დაწყებული თავდაცვის სტრატეგიით გაგზელებული. და ყველაზე მძიმე არის ეკონომიკური. ეხლა როგორ იქნება? ანუ თუ ის კორიდორები ამუშავდება, რაც მაგალითად თურქეთს პირდაპირ ხაზს გაუხსნის აზერბაიჯანთან და ასე შემდეგ, ეგ შენთვის ბუნებრივია და ლოგიკურია, რომ ძალიან დიდ თვითბრუნვას წაგართვის, ხო ეგრეა? ამიტომ აქ ეკონომიკურადაც მძიმეა ეს სიტუაცია.
და მესამე არის რომ რამდენად აქვს ამ რეგიონს პერსპექტივა იმისა რომ ის იყოს რაღაც შეჯერებული რაღაც საკითხებთან დაკავშირებით, ხო? მე არ გულისხმობ რუსეთს, ბუნებრივია გულისხმობ იმ მოკავშირეებთან, რომელიც საქართველოს უყურეს, საქართველოს უყურეს მოკავშირეებს, სომხეთს, თურქეთს და აზერბაიჯანს. სამეა და აქვს ამ მონომეს რეგიონის წევრებს ერთად თქმის პოტენციალი და ბუნებრივია ჯერ ამის პოტენციალი არათუ არ არსებობს, არამედ წარმოუდგენელია.